ამინჩი კვირაში სამჯერ დადიან. ცნელს უჯერებენ და ილეთებს მონდომებით ასრულებენ. აბა გამოიცანით სპორტის რომელი სახეობით არიან გატაცებული ეს ბავშვები? მე 8 ჯერ დავდივარ. რამდენი ხანი? სექტემბერს შემოვარდი. ციკლო შემოხვედი აუსში არ ყოფილი ხარ? ჯერ არ. მაგრამ იმედია მალე ჩავალთ. წალში შესასვლელად მოსამზადებელი პერიოდი სოფოსათვის 9 თვე გაგრძელდება. 15 წელია ქუთაისის საცურაო აუს მხოლოდ ზაფხულობით ავსებენ და ისიც მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ლაგუშატნიკს. სამთარში მცნელები ცნობილ ანეკდოტს იხსენებენ და იმედოვნებენ, რომ თუ კარგად მოიქცევიან, ადგილობრივი ხელისუფლება წყალს აუში მალე ჩაუსხამს და გათბობას უზრუნველყოფს. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ასეთი პერსპექტივა ჯერჯერობით საკმაოდ ბუნდოვანია. ჩვენი პრეზიდენტმა მე მგონი არის ის ეს როგორ მდგომარეობაში ვასწავლის ჩვენ ცურა ცარიელ ბასეინში ზაფხულობით და გააყინულ დარბაში. მიდის მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ქუთაის კონდეს ისეთივე კეთილმოწყობილი საცურაო აუზი, როგორებიც არის სამტრედიასა და ჭეთურაში. კონკრეტულად ნახოთ, მიდის მუშაობა ამ საკითხებთან დაკავშირებით. 10 წლის დათო ცურვაზე მეორე წელია დადის. ზაფხულში მზის სხივებით გამთფარ წყალში ცურვა ისწავლა და დაიმახსოვრა. მომავალ ზაფხულამდე გაყინულ დარბაში ცოდნას ამყარებს. ზამთარში წყალი არ აქვს. რატო არ აქვს რას? თბილი წყალი გვინდა ჩვენ. დათოს გარდა ვირტუალურ ცურვაზე 165 ბავშვი დადის. პარადოქსია, მაგრამ ცარიელი აუზის მიუხედავად ქუთაისის სპორტული სკოლა მოსწავლეების ნაკლებობას არ განიცდის. უფრო მეტიც, საქართველოს ჩემპიონატზე თბილისში ამ დღეებში ძალებს ერთი ქუთაისელი წყალში ცურვას მონატრებული მოცურავე მოსინჯავს. სპორტის ამ სახეობის ძველი ლომები აქაური ცურვის საამაყო წარსულს იხსენებენ და სამტრედიელების ახალი თეთრი საცურაო აუზის თეთრი შურით შურთ. აქ გაიზარდნენ ოლიმპიური თამაშების ჩემპიონები ჩიქვანაია, ჩუმახიძე, გიორგაძე, მოცურავე გერასიმოვა, სინქრონული მოცურავეები. ქუთაისელ მშობლებს შვილების განსაკუთრებულ ნიჭიერებაში ეჭვიარებარებათ და ბავშვები წლების მანძილზე უწყლო ცურვაზე დაყავთ. აი 3 წელია უკვე დავდივართ და ყოველ წელიწად მოვდივართ იმედით, რომ ვიღაცა მოვაქცევს ყურადღებას ამ აუზს. მიუხედავად ჩვენი აუზის დირექციის ბევრი მცდელობისა, არავინ ყურადღება არ მოაქცე და ეს ბავშვები ცაში არიან გამოკიდებულები. რით განსხვავდება ქუთაისელი ბავშვი სამყაროს დანარჩენი ბავშვებისაგან? პასუხი მარტივია. მხოლოდ მას შეუძლია ცურვა ხმელეთზე ისწავლოს.